Წინას არჩევნო კამპანიას განაგრძობს ხალხის პარტიის ლიდერი კობა დავითაშვილი. პრეზიდენტობის კანდიდატი 14 სექტემბერს ტრიბულში იმყოფებოდა. კამპანიის ფარგლებში იგი ამ დღეს ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. Პრობლემებს გაეცნო და მათ წინას არჩევნო პრიორიტეტებზე ესაუბრა. Პრეზიდენტობის კანდიდატის განცხადებით მათ უკვე დაიწყეს ხელმოწერების შეგროვება საკონსტიტუციო ცვლილებების განსახორციელებლად, რომელიც უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე მიწების ჩამორთმევასა და ქართველ მესაკუთრეებზე დაბრუნებას ითვალისწინებს. დავითაშვილმა იპოტეკური დავალიანების მქონე პირების პრობლემებზეც ისაუბრა. Ჩემი საარჩევნო პროგრამა ეს არის პირველ რიგში სამართლიანობის აღდგენა, რაც გულისხმობს სააკაშვილის და მისი ჯალათების დასჯას, უკანონო ჩამორთმეული ქონების დაბრუნებას, კანონიერი მესაკუთრეებისთვის და სამსახურიდან უკანონოდ განთავისუფლებული ადამიანების აღდგენას. ასევე სოციალურ სამართლიანობას მე მახსოვს ყველა ჩემი დაპირება. სხვათაშორის ანაბრების დაბრუნება უნდა მოხდეს სწორედ მიწაზე, მიწის ნაკვეთების სახით, რომ ჩვენი ხალხის ხელში იყოს მიწა და არა უცხოელების ხელში. ასევე პენსია უნდა იყოს სტაჟისა და დამსახურების მიხედვით. ჯანდაცვა 100% უნდა ფინანსდებოდეს სახელმწიფოს მხრიდან და უნდა ჩამოერთვას იმ კერძო სადაზღვეო კომპანიებს სახელმწიფო ფული, რომელსაც ისინი დიდწილად ჯიბეში იდევენ და ხალხს არ ახმარენ. და უამრავი სხვა საკითხი, რომელზეც აქ ვისაუბრეთ, ხალხს ძალიან ბევრი საკითხი აწოხებს: წყლის, გაზის პრობლემა, იგივე ჯანდაცვის პრობლემა საკმაოდ მწვავედ დგას და ყველა იმ საკითხზე, ასე ვთქვათ, ხალხის გვერდში დგომა და არა ბიზნესის და დიდი ფულის გვერდში დგომა. პრობლემა ბევრია ძალიან, მაგრამ ყველაფერს ვერ შეგვისრულებენ და ამიტომ მე ვკითხე ამ ჩვენ შუაფენამ, რა ვქნათ, რომ არც სამსახური გვაქვს, არც პენსია გვაქვს, ამაზე მქონდა უმეტეს შეკითხვა. პრობლემების მეტი რა არის? უმუშევრობა. ძალიან უმუშევრობა არის, არა გვაქვს სახსრები, რომ რამე გავიდეთ, მოვიტანოთ.